სოფელზე, სოფლის მეურნეობაზე და ვაზის ჯიშების გადარჩენაზე უნდა ვისაუბროთ გადაცემის ამ ნაწილში. ქართველკაც ისტორიულად საუკუნეებით განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა და ჩვენ თუ ვამაყობთ იმით, რომ პირველად საქართველოში დამზადდა ღვინო და ვაზის სამშობლო სწორედ საქართველო ერთი წიბწის აღმოჩენის შედეგად დასახელდა მსოფლიოში, უნდა ვიამაყოთ და ვიზრუნოთ, რომ გადავარჩინოთ ის უნიკალური ჯიშები, რომელიც გადაშენების პირას იყო და არის და საბედნიეროდ არსებობს მეურნეობა ცენტრი ადამიანები და ჯგუფი, რომელსაც ამ ყველაფერს უვლიან და 450-ზე მეტი ჯიში გადაშენების პირას მდგარი, რომელიც საქართველოდან უცხოეთში იყო ქართული ჯიშები გატანილი, ჩამოიტანეს უკენ და სოფელ ჯიღაურაში იწყება და ვითარდება, უბრალოდ კი არ იწყება, გრძელდება მათი მოვლა, პოპულარიზაცია და ისინი უკვე ცდილობენ, რომ ნელ-ნელა საზოგადოებაშიც მოხდეს მათი გადარგვა, გახარება და შემდეგ ისევ ხელახლა პოპულარიზაცია იმ ჯიშებისა, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანი არა მარტო ვაზის ჯიში შეფზე, ზოგადად ამ ჯიღაურას უნიკალურ მეურნეობაზე უნდა ვისაუბროთ. ახლა ჩვენ სტუმართან ერთად მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი გახლავთ, ბატონო. მოგესალმები, გამარჯობა. ლევან უჯმაჯურიძე, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორი. ბატონ ლევან, სანამ ზოგადად ამ ჯიშებზე ვისაუბრებდეთ, რო გითხრათ თვითონ ცენტრის შესახებ, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და მართლა რაღაცა ერთ-ერთი განსაკუთრებული იდენტიფიკაციის საშუალება ქართული ვაზების. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრი შეიქმნა 2014 წელს. ის გახლავთ მრავალფუნქციური სამეცნიერო სახელმწიფო დაწესებულება, სადაც 18-ზე მეტი სექტორი არის წარმოდგენილი. ძირითადი საქმიანობა, რომელსაც განახორციელებს სოფლის მეურნეობის სამეცნიერო ცენტრი, ეს არის მრავალფუნქციური. კერძოდ, ძირითადი ფუნქცია გახლავთ აგრარული მეცნიერების დანერგვა სოფლის მეურნეობაში, მხარდაჭერა სოფლის მეურნეობის განვითარების სხვადასხვა მიმართულებით, მცენარეთა და გენეტიკური რესურსების მოძიება, დაცვა და კონსერვაცია, ბიოაგროფერონების შენარჩუნება, გენეტიკური ბანკების შექმნა, ნიადაგის ნაყოფიერების კვლევა, ამასთანავე რეკომენდაციების გაცემა დეგრადირებულ ნიადაგებზე, სერტიფიცირებისა და სტანდარტების საქმიანობის დანერგვა, რომელიც მიუწყებელი იყო საქართველოში, სანაშენე საქმიანობა როგორც მცენარეთა, ასევე ცხოველთა, ასევე მინდვრისა და მინდვრის კოლექციების შექმნა, როგორც მინდორში ასევე გენეტიკური ბანკის შექმნა, სურსათის უნებლობის, ვეტერინარიისა და ფიტოსანიტარიის კუთხის რისკების შეფასება, მცენარეთა ინტეგრირებული დაცვის მეთოდების გამოყენება, ბიოაგროწარმოება და ძალიან ბევრი შეგვიძლია ჩამოთვალოთ ის საკითხები, რომელზედაც სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი მუშაობს. სამეცნიერო კვლევით ცენტრს გააჩნია სხვადასხვა რეგიონებში საცდელი სადემონსტრაციო ბაღები, საკოლექციო ნაკვეთები მიკროკლიმატისა და ნიადაგურ კლიმატური პირობების გათვალისწინებით. სამეცნიერო კვლევით ცენტრში ფუნქციონირებს ძალზე ძლიერი ლაბორატორიული ქსელი, რომელიც აღსანიშნავი არის ნიადაგების ნაყოფიერების ლაბორატორია, რომელიც ცნობისათვის გახლავთ ევროპის ლაბორატორიათა ასოციაციის თავმჯდომარე 2 წლის განმავლობაში და მომავალი წელს იგეგმება საქართველოში დიდი კონფერენციის ჩატარება. ინვიტრო ლაბორატორია, სადაც ხდება მიკროკლონალური გამრავლება იმ მცენარეების და ვაზისა და ასევე ერთწლოვანი კულტურების, ასევე ხეხილოვანი კულტურებისა, თესსა და სტანდარტების სერტიფიცირების სამსახური, რომელმაც პირველად საქართველოში დაიწყო ეს მნიშვნელოვანი საქმე, რომელიც 30 წლის განმავლობაში იყო მიუწყებელი. ძალზედ მნიშვნელოვანია ასევე მუხურში სანაშენე საქმიანობის აღდგენის მიზნით მეფუტკრეობის სადგურის შექმნა, დმანისში მეცხოველეობის სანაშენე მეურნეობის მოწყობა, კრწანისში ასევე მეფრინველეობისა და მეცხოველეობის სხვადასხვა ჯიშებისა და პოპულაციების სასტელ სადემონსტრაციო ფერმის არსებობა და ძალზე ბევრი რამ. ყოველივე ეს მიმართულია უპირველესად სოფლის მეურნეობაში დასაქმებული პიროვნებების ცოდნის ამაღლებისათვის. ძალზედ აქტიურად არის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის პერსონალი ჩართული ექსტენციის მიმართულებით. ის რეკომენდაციები და ახალი ტექნოლოგიები, რომელიც ცენტრი მუშავდება განსაკუთრებით კლიმატის გლობალურ ცვლილებასთან დაკავშირებული კლიმატგონივრული ტექნოლოგიები, ხდება მათი
რეკომენდაციების მომზადება და ასე ვთქვათ იმ დაინტერესებული პირებისათვის გადაცემა, რომელიც დაკავშირებული არის სოფლის მეურნეობასთან, ამა თუ იმ სასოფლო სამეურნეო კულტურის მოვლა-მოყვანის საქმეში. დედა, ესე იგი აღშენებულია. ეს არის ძალზედ მოკლედ იმდენად, რამდენადაც თითოეულ სამსახურზე ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ. მაგრამ დღეს ვისაუბროთ ვაზირში, იმიტომ რომ ქართველი ადამიანი ომში რომ მიდიოდა, თურმე ყველა ეს მესხეთში მომიყვნენ, აი ესე გულის ჯიბეში გაახვევდნენ ვაზის რქას სველ ნაჭერში და ჩაიდებდნენ უკან, რომ თუ ომში დაიღუპებოდა ეს ადამიანი, მის ნასაფლარზე, არ ვიცი როგორ თქვა, ამოსულიყო ვაზი და აი ესეთ დონემდე ჰქონდა ჩვენ ვაზისადმი დამოკიდებულება. რამ გადაგაწყვეტინათ, რომ აი ესე მოგეპოვებინათ ვაზები, ჯიშები და ჩამოკეტანათ საქართველოში? ჩვენ არ ვიქნებით გადაჭარბებული თუ ვიტყვით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ საქართველო გახლავთ კულტურული მევენახეობა, მეღვინეობის ძირძველი სამშობლო, 8000-წლოვანი უწყვეტი ისტორიით, ეს ძალზედ მნიშვნელოვანია. ამ ხნის განმავლობაში საქართველო სხვადასხვა ეთნოგრაფიულ კუთხეებში ჩამოყალიბდა 525-ზე მეტი ადგილობრივი ენდემური ვაზის ჯიშები, რომლებსაც ჰქონდა თავისი დატვირთვა, მაგრამ მოგეხსენებათ, წინა საუკუნეში განვითარებული სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობის გამო ის საკოლექციო ნაკვეთები, სადაც ეჯიშები იყო ძირითადად დაცული, სამწუხაროდ ბევრი ამორტიზირებული იქნა, გაჩანაგდა, აქედან გამომდინარე საფრთხე შეექმნა გადაუჭარბებლად ქართული ვაზის გენოფონდს. გამომდინარე აქედან სახელმწიფო ზრუნვის საგანი უნდა ყოფილიყო თავიდანვე და ეხლაც ასე არის გენეტიკური რესურსების დაცვა. ეს არის ის ქმნილება, რომელიც მოდის ამ 1000-წლეულების განმავლობაში და თითოეული ჩვენთაგანის ვალია მისი დაცვა და შენარჩუნება, მაგრამ ეს მოგეხსენებათ, ცნობილი გამოვლენების გამო ადრე არ ხდებოდა. პირველი ნაბიჯი ამ კუთხით გადაიდგა, ეს გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, კერძო სექტორის მიერ და ქართულ ფინანსური მხარდაჭერით ჯიღაურაში შეიქმნა პირველად ვაისა და ხეხილის სარგავი მასალის წარმოების ეროვნული ცენტრი, რომლის ძირითადი ფუნქცია გახლდათ მოძიება იმ ჯიშებისა, რომელიც ჯიშებიც საუკუნეების განმავლობაში სხვადასხვა ეთნოგრაფიულ კუთხეებში იყო გავრცელებული, ასევე უცხოეთის კოლექციებში ჩვენს მიერ გაგზავნილი. ეს ძალზედ საიდან დაბრუნდა, როგორი იყო ეს გზა, როგორ მიაკვლიეთ, როგორ ჩამოიტანეთ? აი ეს საინტერესო არის. ჩვენ დავიწყეთ ჯიშების მოძიება როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ, საქართველოს სხვადასხვა ეთნოგრაფიულ კუთხეებში, ასევე მოლდავეთის, უკრაინის, ასევე საზღვარგარეთის სხვადასხვა კოლექციებში, როგორც აღნიშნე, ეს ჯიშები იყო გაგზავნილი და იქ შენარჩუნებული. სამწუხაროდ ბევრი მათგანი ჩვენთან უკვე დაკარგული და გადაშენებული იყო და მოგვიწია მათი დაბრუნება საზღვარგარეთის ქვეყნებიდან. ასეთი არის დაახლოებით 100 ჯიში, რომელიც საქართველოში არ იძებნებოდა. მაგრამ შევძელით მათი იდენტიფიცირება იმ საკოლექციო ნაკვეთებში და ისევ უკან საქართველოში დაბრუნება. ამჟამად ჯიღაურას კოლექციაში, როგორც აღინიშნა, არის 450-ზე მეტი უკვე იდენტიფიცირებული ჯიში, ნიმუშები უფრო მეტი არის. გარდა ქართული ვაზის ჯიშებისა, იქ აგვაქვს ასევე უცხოური ვაზის ჯიშები 350-ზე მეტი. არის ასევე ველური ვაზის 100-ზე მეტი ფორმა, ესე ძალზედ მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც დომესტიკაცია კულტურული ვაზისა მოხდა ველური ვაზისაგან. ეს ძალზედ მნიშვნელოვანია დღესდღეობით ქართველი და უცხოელი მეცნიერებისათვის, იქედან გამომდინარე, რომ თუ როგორ მოხდა, ასე ვთქვათ, კულტურაში ვაზის შემოყვანა, როგორ მოხდა მისი მოშინაურება და შემდეგ გავრცელება. არისო ეს ადვილი გზა, იმდენად რამდენადაც ძალიან ბევრი ჯიში, რომელიც დაბრუნდა უკან, სულ ზოგი ერთი ძირი, ზოგი ორი ძირი. ამჟამად კოლექციაში ეჯიშები საბედნიეროდ ყველა დაცულია, მიმდინარეობს მათი გამრავლება, როგორც ტრადიციული, ასევე ინტენსიური მეთოდების გამოყენებით და რამსთავარია გენოფონდს, რომელიც უკვე საქართველოში არის, ფიქრობ, რომ მას გადაშენება აღარ უწევია. ესე ისე საინტერესო საქმეზე, ისე საინტერესო საუბრობთ, რომ ჩვენ საიმედო ტურით აუცილებლად გესტუმრებით და უკვე იქ ადგილზე გადავიდებთ. ნანახიჯობს, განსაკუთრებით იმ დროს ხელი რო დამწიფდება და თან დააგემოვნებით ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა, ისეთი საქმე დაგიწყიათ, რომ ახლა ნამდვილად გაჩერება აღარ იქნება პირიქით. ნებას მომცებთ, მე რამოდენიმე სიტყვით ვიტყოდი იმ პროექტის შესახებ, რომელიც ახლა ჯიღაურაში ხორციელდება, დრო შეიძლება ცოტა იყოს, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია. ჯიღაურაში პირველ რიგში შენდება, ასე ვთქვათ, მოეწყობა ინფრასტრუქტურა
რომელიც გამიზნული იქნება ისევ და ისევ ქართული ვაისა და ღვინის პოპულარიზაციისაკენ, ეს იქნება ვაისა და ღვინის კულტურის სამუზეუმო სივრცე, ასევე სამეცნიერო გოლებით გათვალისწინებული თანამედროვე ლაბორატორიები, ამპელოგრაფიული ლაბორატორიით, ასევე იქნება ქართული ღვინის მარანი, იქნება საკონფერენციო დარბაზები, ყველა შეხვედრების ორგანიზებისათვის ყველა საჭირო ინფრასტრუქტურა და კიდევ მეორე რაც ასევე მნიშვნელოვანია იმ ჯიშების გამრავლებისათვის, რომელიც თქვენ ახსენეთ და რომელზედაც ძალიან დიდი მოთხოვნილებაა საბედნიეროდ საქართველოში და ჩვენი დღევანდელი და ხვალინდელი დღე აუცილებლად მიძღვნილი უნდა იყოს ჯიშურ მრავალფეროვნებაზე და ყურძნის ხარისხობრივი მაჩვენებლების გაუმჯობესებაზე. დება ასევე SDD მეურნეობის მოწყობა, სადაც ეს ჯიშები ინტენსიური ტექნოლოგიებით იქნება გამრავლებული და შემდეგ მიეწოდება იმ სანერგებს, რომლისგანაც მოხდება იმ დიდი მოთხოვნილებების დაკმაყოფილება, რომელიც საბედნიეროდ მოსახლეობაშია და ჩვენ და სამწუხაროდ ეს მცენარეები ჯერჯერობით ძალზე ცირია და ექვემდებარება ასე ვთქვათ ინტენსიურ გამრავლებას. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებს და რა თქმა უნდა, ყველა სახელით მადლობა უნდა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ეს ჯიშები დღეიდან უკვე მოიძებნება, არ გაქრება და იქნება ისევ ჩვენი ისტორიის ნაწილი. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ლევან უჯმაჯურიძე, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორი და როგორც ამბობდნენ, კარგი ღვინო, ნატურალური, ხარისხიანი, სადილთან ნამდვილად არის მისწრება ჯანმრთელობის.